მოგესალმებით ვით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ტარო. ასე თემაზე, როგორი დღე იქნება ხვალინდელი დღე, რამდენად იქნება პოზიტიური, რა ამბები მოხდება თქვენ ცხოვრებაში, თქვენი ჩანაფიქრი როგორ აგესრულდებათ და საერთოდ რა ფეხზე ადგებით. მოდით ვნახოთ. ხვალდილით, რა ფეხზე ადგებით. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად პოზიტიური დღე იქნება ხვალინდელი დღე თქვენთან მიმართებაში. როგორ გაგაღიმებთ, როგორ გაგაბედნიერებთ ხვალინდელი დღე. ვნახოთ. შევხედოთ თქვენ ზოგადად როგორ ჩანხართ ახლა ამ ეტაპზე ჩანხართ თქვენ ცოტა იყოს დაზარალებული კონკრეტული პიროვნებისგან და ძალიან გაბრაზებული ხართ თქვენ ამ ადამიანზე. შეიძლება თქოს, რომ რაღაცაი შურის ძიებით ხართ იცით განწყობილი ამ პიროვნების მიმართ. ნახოთ, ეს მოიშალეთ ახლა, ეს გრძნობა მოიშალეთ, იმიტომ რომ რაც მოხდა გაუშვით წარსულში, ნუფიქროთ ამაზე. გაუშვით წარსულში, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება, ხო? ხან მოგვატყობენ, ხან გვიღალატებენ, ხან იჭორავებენ ჩვენზე. ეს მათინება. ჩვენ ვიყოთ ძლიერები და ისინი ჩვენ ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ. ხვალინდელი დღე თქვენთან მიმართებაში, ზოგადად როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს? ხვალინდელი დღის ენერგეტიკას. ნახოთ, რამდენად კეთილი იქნება ხვალინდელი დღე თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში ჩემო კარგო, ხვალინდელ დღეს თქვენ ვერავინ მოგატყუებთ. შეიძლება ითქვას, რომ ეხლავე გრძნობთ თქვენ ხვალინდელი დღის განწყობას თქვენთან მიმართებაში. ეს არის ქურუმი ქალი. გარშლა ეხება ქალბატონებს, ეს არის ქურუმი ქალი, რომელსაც ვერაფერს ვერ გამოაბარებთ. წინასწარ ხვდება ყველაფერს, სანამ რაღაცას იტყვით, სანამ სიტყვას იტყვით, მან უკვე იცის, რის თქმას აპირებთ. რა გიდევთ გულში, რას ფიქრობთ, რა გაქვთ ჩადებული მის მიმართ გულში, რა გაინტერესებთ მისგან და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ ახლა. დღე იქნება ასეთი, ძალიან ინტუიციური და ძალიან, რიტონ ვერაფერს ვერ გამოაპარებთ ამ ქალს. აბა ვნახოთ კიდევ, რა მოდის თქვენთვის, აი ისეთი რაღაცა სიტუაცია ვნახოთ, აბა. ცოტა არ იყოს ისეთ არასერიოზულ და როგორ სიტუაციაში მოხვდებით იცით, სიტუაცია, რომელიც საჭიროებს ცოტა არ იყოს, აი მოძველებული სიტუაცია, რაღაცა სტაგნაციური სიტუაცია იქნება იცით, რომელსაც ჭირდება გაცოცხლება, რაღაცა სიახლე, რაღაცა სული შთაბერვა. აი ასეთ სიტუაციაში მოხვდებით. შეიძლება ამ სიტუაციაში გიწევთ ყოფნა, შეიძლება ეს სამსახური იყოს, ანუ ოჯახი, რაღაცა სტაგნაციური სიტუაცია, რომელიც აი ძალიან მოგვეზრდათ, აი უკვე ყელში გაქვთ ამოსული. ვნახოთ აბა, ვნახოთ რა მოდის ამ სტაგნაციური სიტუაციიდან. იყოს კი ბატონო სტაგნაციური, თუ ნერვებს არ მოგიშლით. ვნახოთ რა მოდის. კი ბატონო, ეს სტაგნაციური სიტუაცია მიდის დასასრულისკენ და ნახეთ ახლა, სტაგნაციური სიტუაცია ყოველთვის ქვევით მიდის, გესმით, რეგრესისკენ. პროგრესი არ არის. ამიტომ ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად ჩართავთ თქვენ ამ სიტუაციაში პროგრესს. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად შეგიძლიათ თქვენ, რომ ახლა ეს ყველაფერი ერთ დღეში არ მოხდება, მაგრამ ხვალინდელი დღის გადასახედიდან შევხედოთ ერთი, პროგრესი რამდენად შეგიძლიათ თქვენ. პროგრესი. პროგრესი ვნახოთ. კი ბატონო, თქვენს აქტივობაზეა დამოკიდებული თქვენი პროგრესი. ნახეთ, თქვენი რუტინული სამუშაო ჩანს აქ. რუტინული შეიძლება ეს ადამიანმა ფიზიკურადაც იმუშაოს, აგრეთვე გონებრივად, ხო? რაღაცა მოინდომოს, რაღაცა საკითხი დაძრას ადგილიდან. კი ბატონო, ეს თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს სტაგნაციური სიტუაცია უფრო გააქტიუროთ, რაღაცა სიცოცხლე შთაბეროთ. და სწორედ აი ეს სიცოცხლე შთაბერვა და ეს თქვენი მონდომება თქვენ გაგიყვანთ, როგორ იცით, აი უფრო საინტერესო მხარეს გადაგიყვანთ, იცით, უფრო მშვიდობიან მხარეს, უფრო პოზიტიურ მხარეს გადაგიყვანთ. ამიტომ არის საჭირო აქტივობა და არ დაემორჩილოთ ერთა იგივე სიტუაციას. ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ იძულებულს ხდით, რომ შეიცვალოთ კურსი.
სხვანაირად უკვე იხრჩობით, იცით, გახრჩობთ ეს სიტუაცია. ვინ არის ქალბატონი, ვინც გიშლით ხელს? ერთ-ერთი წარმომადგენელი აი ამ სტაგნაციური სიტუაციისა არის აი ეს ქალბატონი, რომელიც გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი. ქალბატონი და მამაკაცი. ქალბატონი უშლის ხელს ამ მამაკაც, ხოლო მამაკაცი ყველაფერს აკეთებს, რომ რაღაცა ეს გადალახოს ეს პრობლემები, რაც არის, რაღაცა იგზაზე ბარიერები. მოდით ნახოთ ახლა ხვალინდელი დღის პოზიტივები. ხვალინდელი დღის პოზიტივი. რაც სასიამოვნოდ გაგაღიმებთ, სასიამოვნო შეგრძნებები გექნებათ ხვალინდელი დღე. პოზიტივები. კი ბატონო, ნახეთ. ხვალინდელ დღეს შეიძლება პერსპექტივა იყოს რაღაც ახალი ამბის, ან საზღვარგარეთ წასვლის, რასაც თქვენ გეგმავთ, იცით? აი, რასაც გეგმავთ და რაც ემსახურება თქვენს მომავალ წარმატებას. ეს შეიძლება იყოს კარიერული წარმატება, ეს შეიძლება იყოს სიხარული, რომელიც თქვენს პირად ცხოვრებაში შეიძლება მოხდეს. მოკლედ, რაღაცა კარგი ამბავი, რაც თქვენს მომავალში არის და ნაბიჯები უნდა გადადგათ. აი, ამისთვის მზად ხართ უკვე. მორალურად, სულიერად. და ნახოთ აბა, ეს არის სამიანის არკანი. სურვილის ასრულება, გადასარევი. გადასარევი, ამას შეხედეთ, ტუზის კვერთხები, სურვილის ასრულება, თქვენ შემოკარგებო, აგისრულდება სურვილი და ხვალინდელი დღის გადასახედიდან. გესმით, აი, ხვალ უკვე ჩანს, აი, ამისი ჩანასახი, აი, ამ სურვილის, თქვენი სურვილის აღზე ჩანასახი, რომელიც მომავალში კიდევ უფრო გაიფურჩქნება, აი, ეს თქვენი სურვილი. და აი ასეთი იქნება ტუზის კვერთხები. კვერთხები ეს არის ცეცხლის ნიშანი ტაროში და ნიშნავს სურვილის ასრულებას. შემდეგ ვნახოთ აბა გადასარევი. ეს სამი არკანი უნდა გაჩვენოთ. ამას შეხედეთ. ხვალინდელი დღის პოზიტივები. ხვალინდელი დღე იქნება ერთგვარი ნიადაგი, საფუძველი, რომელიც დაედება საფუძვლად აი თქვენს მომავალ ძალიან კარგ სიტუაციებს. მომავლის დღე იქნება, რა შეიძლება ითქვას, ხვალინდელი დღე იქნება თქვენი მომავლის დღე. თქვენი მომავალი იქნება დაფუძნებული ხვალინდელ დღეზე. აი რაღაცა გადაწყდება ხვალინდელ დღეს. ეხლა ვნახოთ წყალქვეშა დინებები, ეს დავტოვოთ აქ ეს ლამაზი კარტები. წყალქვეშა დინებები რაც უნდა გაითვალისწინოთ, იმიტომ რომ იმხელა წარმატება ჩანს, რომ ამის პარალელურად აუცილებლად იქნება წყალქვეშა დინებები. ეს ხომ ამიხსნია თქვენთვის, როცა არის პოზიტიური ენერგიების მოსხვავება, იქვე არის ნეგატიური ენერგიები, რომლებიც ამ დროს იღვიძებენ. აბა ვნახოთ ერთი, წყალქვეშა დინებები რაშვებიან ამ დროს, რამდენად გააქტიურდებიან და როგორ მოუგრიხავთ კისერს თქვენამ ნეგატიურ ენერგიებს. შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები ან სიტუაციები. ნახოთ. რა თქმა უნდა, წყალქვეშა დინებებიც გამოჩნდა კიდევაც, აი ემოციური გარღვევა. მაგრამ ვინაიდან და რადგანაც თქვენ ახლა უკვე გაფრთხილებული იქნებით ამ სიტუაციით, თქვენ უკვე აღარ შეგაშინებთ არაფერი. ფორტუნა, ბედის ბორბალი მაინც თქვენს საკეთილდღეოდ დატრიალდება. იქნება რაღაცა ეჭვები, რაღაცა მერყეობა საკუთარ თავში, ცოტა არ იქნებით დარწმუნებული, მაგრამ თქვენ რომ გეცოდინებათ უკვე ეს ინფორმაცია და ნახეთ, ფორტუნა თქვენს მხარეს არის, შეგიძლიათ თავისუფლად გადადგათ ნაბიჯები. წარმატება თქვენთვის მუშაობს. ბედის ხაზზე, რომელიც უკვე დაწერილია თქვენთვის, აი ეს დიდი წარმატება, რომელიც უნდა მოხდეს. ამას ვერაფერს ვერავინე ვეღარ შეცვლის. ეს არის უკვე პროგრამა, მორჩა. ტარომ წაიკითხა ეს პროგრამა, რომელიც არის დაწერილი თქვენს ბედის ხაზზე. აი შემიძლია ასე გაჩვენოთ, ნახეთ. აი ესეთი ულამაზესი არკანები, ზუ კვერთხები და ბედი. ფორტუნა, თქვენს მხარეს არის, უძლიერესი ქალბატონი ხართ, იმორჩილებთ სიტუაციას,
შეიძლება პიროვნებაც წამოიყვანოთ თქვენ შკუაზე. სურვილის ასრულება ჩანს და ეს ხო საერთოდ წარმატების არკანია თქვენი მომავლისთვის. რასაც გეგმავთ, შეიძლება ეს იყოს სამსახური, საზღვარგარეთ წასვლა, რაღაც საბუთის მოპოვება, ну, არ ვიცი, ну, რაღაცა ი ძალიან კარგი 4 არკანია მოვიდა, შეგიძლიათ ეს დაასკრინოთ, შეინახოთ, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. აი ესეთი, ესეთი ინფორმაცია წამოვიდა თქვენთვის შემოკარგებო ხვალინდელ დღეზე. როგორი იქნება ხვალინდელი დღე? რა ფეხზე ადგებით და რა პოზიტივები, რა პოზიტივს მოიტანს ხვალინდელი დღე თქვენს ცხოვრებაში? და როგორც გითხარით, ხვალინდელი დღეზე იქნება აგებული თქვენი მომავალი, აი სულ რაღაცა უახლოესი დღეებიც, თქვენი წარმატებული მომავალი. აი ესე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებ დააწყაბეთ. თითოეული თქვენი მადლობა, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ესე იქნება ტარო და თქვენ დასვათ შეკითხვებს. და უშუალოდ იმ შეკითხვებზე მიიღეთ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, როგორც გითხარით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულ ბედნიერ გზაზე გევლოთ. შვიდობიან და წარმატებულ მომავალს გისურვებთ. მომავალში ყვეთრამდე.